მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი ყოფებით დაროს არხზე ტრადიციულად ჩვენ ხვდებით ერთმანეთს ყოველ დილით და თქვენთვის იშლება ტარო ზოგჯერ კარტიც. დღეს თქვენთვის გაიშლება კარტი და მინდა რომ თქვენთან ერთად ჩავატარო ერთგვარი ტრანსცენდენტული თამაში კარტთან. მიიღეთ მონაწილეობა თამაშში. თქვენ გეცოდინებათ დღის ინფორმაცია. დავსვათ 6 შეკითხვას. კარტს დავუსვათ 6 შეკითხვას. აი ესე გავაკეთებთ, ნახე. პირველი გაშლა იქნება პირად საკითხებზე. 1 2 3 4 და 5. აი 5 ვარიანტია. აქედან თქვენ უნდა ჩაიფიქროთ, რომელიმე არგანში თქვენი ჩანაფიქრი, რომელიც ეხება პირად საკითხებს. მხოლოდ პირად საკითხებს. ჩაიფიქრეთ, მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება, საითაც მიდის ჩვენი ფიქრი, იქით მიდის ჩვენი ენერგიაც, ხო? გამოუშვით თქვენი ენერგია რომელიმე არგანისკენ, თქვენი ჩანაფიქრი. თქვენ გეცოდინებათ რამდენიმე წამში ინფორმაცია თუ როგორი იქნება დღევანდელი დღე თქვენთან მიმართებაში, პირადი ურთიერთობა. დაიწყოთ. პირადი ურთიერთობა. თუ თქვენ მამაკაცი ბრძანდებით, ქალბატონი თქვენს მიმართ დგას რაღაცა პრობლემურად. ცოტა ისეთი სიტუაცია, გართულებული სიტუაცია, მე მგონი ნერვებს გიშლით ეს ქალბატონი, დაბავნახოთ, აი, ოთხიანი სყვავები. რაღაც გადასახედია ეს ურთიერთობა, ჩემო კარგო, ცოტა ნერვიულობთ თქვენ ამ ქალბატონთან დაკავშირებით. ნერვიულობაში ხართ და რაღაც გამოსავალს ეძებთ. მეც აღარ გავაგრძელებ, იმიტომ უფრო მეტი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს. მითუმეტეს, როცა ასეთი სიტუაცია. რაც შეეხება ქალბატონებს. თუ თქვენ ქალბატონი გძანდებით, აი ეს ქალბატონი, თქვენი მდგომარეობა ჩანს აქ. თქვენი მდგომარეობა ქალბატონი, რომელსაც პირადი საკითხები მოუგვარებელი აქვს, ანდა იყო პიროვნება, საყვარელი პიროვნება მის გვერდით და ეხლა აღარ არის, წავიდა და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ქალბატონი ჩანს ამ სიტუაციაში ძალიან ისე დათრგუნულ მდგომარეობაში, უკმაყოფილო თავისი პირადი საკითხებით და უკმაყოფილო იმითი, რომ საყვარელი ადამიანი გავიდა უბრალოდ მისი ცხოვრებიდან და ამას ძალიან განიცდის. აქაც ვინაიდან სიტუაცია ჩანს, აი ასეთი რაღაც ცოტა დაძაბული, კარგი იქნებოდა პერსონალურად გავეშალათ არო, რომ უფრო მეტი ინფორმაცია გავიგოთ, უფრო მეტი შეკითხვები ჩავეკითხოთ ტაროს. ეს კარტია. შემდეგ. ოთხიანის კვერთხები მშვენიერია. ჰარმონიზაცია, ტკბილი ურთიერთობა, ურთიერთგაგება, მშვიდობიანი უკონფლიქტო საუბარი, სტაბილური. და რამდენად გაგრძელდება ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული, აი ეს სტაბილურობა. შემდეგ. აქ ჩანს, ხო, ეს ეხებოდა როგორც ქალბატონებს, ასევე მამაკაცებს. შემდეგ, ვინც აქ ჩაიფიქრეთ. აქ ჩანს მამაკაცებისთვის ჯერ მამაკაცი ჩანს აქ, საქმიანი, რომელიც, აბა ვნახოთ მეორე არკანსაც დავუდებ, რომ უფრო მეტი სათქმელი მქონდეს. პიროვნება, რომელსაც ხელს უშლის ამ პირად საკითხებში, ცოტა უფრო ასაკოვანი მამაკაცი. სავარაუდოდ მე ეჭვი მაქვს აქ, რომ აქ საუბარი არის ქალბატონზე, რომელიც არის დაოჯახებული. და რა შეეხება ქალბატონებისთვის, აი ამ არკანიდან ინფორმაცია. ქალბატონებო, თქვენი შეყვარებული შავგვრემანი მამაკაცი, ცოტა შეუმდგარი პიროვნება, მაინცამაინც ნუ დაუჯერებთ მას ამ გრძნობებში, ხო? ნუ დაუჯერებთ, იმიტომ რომ გადასახედია ეს ურთიერთობა. მისი ცვალებადი ხასიათი, შეიძლება დღეს ერთს გეუნებოდეთ, მაგრამ ერთ კვირაში შეიცვალოს მან ფიქრები და ზრახვები, ასე ვთქვათ, თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ, პირადი ურთიერთობა, ისევ ამაზე ვაგრძელებ, პირადი ურთიერთობა. პირადი ურთიერთობა. აქ ჩანს ხრიანის კვერთხები.
აქ ჩანს ცხრიანის კვერთხები, მამაკაცი არ არის გაბედული ამ ურთიერთობაში. თქვენი ჩაფიქრებული მამაკაცი ამ ურთიერთობაში ვერ ბედავს რაღაცას, ნაბიჯის გადმოტყვას ვერ ბედავს, თამამად რაღაცის თქმას ვერ ბედავს, რაღაცეები აფრკოლებს. ეს რაც შემიძლია გითხრათ მოკლედ, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. უფრო მეტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს. შემდეგ ვინც აქ ჩაიფიქრეთ, პირად საკითხებს ვსაუბროთ. რვიანის გულები. რვიანის გული ახლა აქ კი ჩანს რაღაცა წითელი ფერი, გული, სიყვარულთან ასოცირდება ეს ყველაფერი, მაგრამ ნახეთ რა ხდება, ეს ცოტა გართულებული სიტუაცია. გართულებული, რომელიც უკვე მოიაზრება თითქოს წარსულში. შეიძლება იყოს ეს შეჩერებული, დაპაუზებული ურთიერთობა, შეიძლება დროებით იყოს თქვენგან გასული პარტნიორი. Ну, რაღაც აი, რაღაცა პრობლემურია. შეიძლება მეორე სხრივ კიდევ ასეც წავიკითხოთ ეს რომანტიკული შეხვედრა, რომანტიკული ურთიერთობა. მოდით ასე წავიკითხოთ, ხო? პოზიტიურად. არ გვინდა ჩვენ ეს გასვლა, გამოსვლა და რაღაცა. ეს არის მნიშვნელობა უფრო პოზიტიური, კარგი რომანტიკული ურთიერთობის. შეხვედრა, რვიანი. ეს არის შეხვედრა, იცით როგორი, აი ახლობლურ წრეში, ოჯახურ წრეში. ხო, ეს არის მეორე მნიშვნელობა. წითელი და შავი ბრილიანტების მნიშვნელობა მოგიყვანეთ, მეორე მნიშვნელობა და პირველი მნიშვნელობა, რომ გითხარით, რომ აი წარსულში მოიაზრება მეთქი უკვე. ეს არის უფრო ტაროს მნიშვნელობა. ამიტომ წითელი და შავი ბრილიანტების მნიშვნელობა მირჩევნია მე, იმიტომ რომ უფრო მეტად პოზიტიურია და ძალიან კარგი ინფორმაციებს გვაძლევს, რაც ეხება აი ამ წყვილებს და მათ გრძნობებს. შემდეგ პირადი ურთიერთობა და ათიანი ჯვარი თქვენთვის. ათიანი ჯვარი, ანუ იგივე ათიანის კვერთხები. ეს არის მცდელობა, მცდელობა, რომ რაც შეიძლება დიდხანს იყოს ეს ურთიერთობა, თქვენ გინდათ რომ იყოს, დიდი სურვილი გაქვს რომ იყოს. ამისთვის არის რაღაცა საჭირო, აქტივობა და ეს აქტივობა თქვენ წარმოიდგინეთ გამოიღებს კიდევაც იცით შედეგს. შედეგს. მართალია, ახლა ჰარმონიული ურთიერთობის დროს არ უნდა იყოს საჭირო ამ ხელ აქტივობა, იმიტომ რომ ის თვითონვე წყვილები ერთმანეთის მიმართ არიან სიყვარულით, ურთიერთტოლვა, როცა ეს დიდი სიყვარულია. მაგრამ როცა ცოტა მოიკოჭლებს ეს სიყვარულის გრძნობა თქვენს პარტნიორში, მაშინ რა უნდა ქნათ? უნდა ცოტა იაქტიუროთ, უფრო საინტერესო უნდა გახადოთ, უნდა იბრძოლოთ, ასე ვთქვათ, პარტნიორის შენარჩუნებისთვის, რაც ვიზავთ. ხანდახან ესეც არის საჭირო. შემდეგ გადავიდეთ კარიერაზე. საქმიანი დღე. საქმიანი დღე, ნახოთ. აჰ, გოცრავად. არა, ამოვატრიალე, შემეშალა და ხელახლა ჩეხავ დასტას და ისე გავშლი. საქმიანი დღე. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტრანსცენდენტული თამაში, თქვენი ჩართულობით. ესე საქმიანი დილა. ვისაც აინტერესებს საქმე, ვისაც აინტერესებს დაწინ, ვაიმე რეებს ვაკეთებ. უკაცრავად რა, კიდევ შემეშალა, მეორე შემეშალა უკაცრავად. არ უნდა ამოვატრიალო, ეს თქვენ უნდა ჩაიფიქროთ ჯერ და მერე უნდა ამოვატრიალო, რა მჭირს. გავერთე. ხო, ესე იგი საქმიანი დილა. საქმიანი დილა. თქვენი ჩანაფიქრი, დაწინაურება, ახალი სამსახური, ემიგრაციაში წასვლა, თუნდაც კრეატიული იდეები, როგორ ჩანს, როგორ ხედავს კარტი ამ ყველაფერს? ჩაიფიქრეთ. ჩაიფიქრეთ. პირველი. საქმიანი დილა, საქმიანი გზა ჩანს აქ. საქმიანი გზა ჩანს, რაც უნდა გაკეთდეს დღევანდელ დღეს. აუცილებლად უნდა გაკეთდეს. თქვენ მიგაჩნიათ,
რომ აუცილებლად უნდა გაკეთდეს დღევანდელ დღეს. ეს არის პრობლემა. ეს არის თქვენი გასაკეთებელი. აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ დღევანდელ დღეს აი ამ პრობლემასთან დაკავშირებით. ოთხიანის მონეტები გარიგება ხდება. მშვიდობიანად მორიგება ხდება. ამ პრობლემასთან დაკავშირებით მშვენიერია. ეს როგორც დღის ინფორმაცია საქმესთან დაკავშირებით. შემდეგ ვინც აქ ჩაიფიქრეთ? დესტრუქციული ძალა, უბრალოდ манипуляция, უბრალოდ დესტრუქციული ძალა არ არის ეს. манипуляция. манипуляция ვახსენე წეღან და ეხლაც გიმეორებთ. წეღან თუ გონი წინა ვიდეოში ვახსენე ენერგეტიკული ქანქარები. ენერგეტიკული ქანქარები, ანუ ენერგეტიკული დემონები, დემონებსაც ვეძახით ჩვენ, ხო? ენერგეტიკული ქანქარები, რომლებიც თქვენზე ზემოქმედებენ და რაღაცნაირად გათამაშებენ თქვენ. რაღაც ინტერესში ხართ, რაღაც მუღამში ხართ და აკონტროლეთ თქვენი თავი, სად მიგიყვანთ და სადამდე მიდის აი ეს ქანქარები, საით გეწევიან. საით გეწევიან. აკონტროლეთ ეს. აუცილებლად აკონტროლეთ. შემდეგ აი ეს. ვინც აქ ჩაიფიქრეთ? ხუთიანის კვერთხები ჩანს. ხუთიანის კვერთხები ეს არის ცოტა ისეთი შეურიგებელი წინააღმდეგობა, რომელიც მოითხოვს დიალოგის გზით გადაწყვეტას, საკითხის გადაწყვეტას, დიალოგის გზით. აუცილებლად. ერთი თავისას ითხოვს, მეორე თავისას ითხოვს. ერთს ერთი პრეტენზია აქვს, მეორეს მეორე პრეტენზია აქვს და აქ არის საჭირო დასხდეთ მშვიდობიანად. ცივილიზებულად და მორიგდეთ. აი ეს დღევანდელი დღე უნდა დაუთმოთ მაგას. მორიგებას, ურთიერთ თანამშრომლობას, მშვიდობიანად დალაპარაკებას, დიპლომატიას. ათიანის მონეტები. მართლაც საქმეზე ვსაუბრობთ და ძალიან ისეთი საქმიანი არკანები ამოვიდა. ათიანის მონეტები მშვენიერია. დღევანდელი დღე იქნება თქვენთვის წარმატებული ძალიან თანაც. შეიძლება უძრავი ქონების რაღაც ვარიანტი იყოს. შეიძლება რაღაც სამსახურის, ახალი სამსახურის ან დაწინაურების ხელფასის მომატების და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მრავალმნიშვნელოვანი არგანი, რომელშიც ჩადებულია აი ესეთი მრავალფეროვანი წარმატებები. დღევანდელ დღეს ხედავს ეს არგანი როგორ წარმატებულს თქვენთან მიმართებაში. რაც შეეხება ახლა შვიდიანის ყვავები, დღევანდელ დღეს ეცადეთ რომ შვიდობიანად გადააგოროთ. მოსალოდნელი არის კონფლიქტი, მოსალოდნელი არის რაღაც ისეთი შელაპარაკება საქმესთან დაკავშირებით, პარტნიორთან დაკავშირებით, ფულთან დაკავშირებით, საქმესთან დაკავშირებით გარჩევა, რაღაცა ესეთი. ხო და არ გინდათ, აქაც ენერგეტიკული ქანქარები მოქმედებენ თქვენთან მიმართებაში. ნუ მისცემთ დემონებს, აი ამ ენერგეტიკულ ქანქარებს, იგივე დემონებს, რომ თქვენ რაღაც სხვა მიმართულებით წაგიყვანონ. უსიამოვნო მიმართულებით წაგიყვანონ დღევანდელ დღეს. აკონტროლეთ სიტუაცია, გაერიდეთ. თუ თქვათ დაინახოთ რაღაცა ისეთი საგამათო სიტუაცია და დაძაბული სიტუაცია, დაიმახსოვრეთ, გაიხსენეთ აი ეს ინფორმაცია და გადით, გადით საერთოდ იმ სიტუაციაში, დატოვეთ, დატოვეთ ის სიტუაცია. ხმა არ ამოიღოთ. ასეთნაირად აი ეს ქანქარას ენერგიები ჩაფლავდება, მათი ჩანაფიქრი ჩაფლავდება. შემდეგი თემა. ჯანმრთელობა. ჯანმრთელობის თემა დღევანდელ დღეს როგორ ხედავს? ჯანმრთელობის თემა დღევანდელ დღეს როგორ ხედავს აბა? აი, ჩაიფიქრეთ? ჯანმრთელობის თემაზე, ვიცაც აინტერესებს ჯანმრთელობის თემა, ვინც გადის მკურნალობას. ვისაც მაგალითად ექიმთან აქვს ვიზიტი და აფიქრებს ავიცი რა ვიცი, ჯანმრთელობის პრობლემა. ჩაიფიქრეთ რომელი? ნახოთ, აქ ვინც ჩაიფიქრეთ ხა მათვის პასუხი. ჯანმრთელობის თემა, შვიდობიანი,
ყველაფერი კარგად იქნება საყვარელო. Ну нервиულობთ. Рац არის საჭირო ყველაფერი გააკეთეთ. Ეს უფრო ემოციების ფონია. Აქ ჩანს უფრო ემოციები. Ემოციებს მიაქციეთ ყურადღება. Მიიღეთ დასამშვიდებელი მშვენივრად. Კარგად და იქნებით კარგად და მშვენივრად. აქ ჩანს მეფის ხმალი, ხმლის მეფე. ცოტა დაძაბულია. Დაძაბული სიტუაცია. Არ არის გამორიცხული რომ აქ საჭირო იყოს რაღაცა ქირურგიული ჩარევა. Აბა ვნახოთ რა შედეგი დაიდება. შედეგი. ამანტყოფობა მოვიდა მოკლედ აქ. ვიზა რა თქმა უნდა ეხლა თქვენ არ დაიძაბოთ ამაზე და არ დაპროგრამდეთ. ეს ეხება იმას, ვისაც აქვს უკვე პრობლემა. ვინც ელოდება რომ თქვათ საოპერაციოა. გესმით? ეს არ არის აუცილებელი რომ თქვათ ჯამთელს გამოაჩნდეს ეს რაღაცა პრობლემა. თვითონ მიხვდებით, თქვენ თვითონ მიხვდებით, რომელი არკანი ვისთვის იქნება. აი სიტუაცია. 4-იანის მონეტები, სტაბილურობა. სტაბილურობა ჩანს თქვენ ჯანმრთელობაში, მშვენიერი ენერგია, ჰარმონიზირებული ენერგია. შემდეგ. აქაც ვიტყოდი, რომ უფრო ემოციების თემაა წამოჭრილი წინა პლანზე. 9-იანის მონეტები, ემოციები, რომელიც გამოწვეულია თქვენი პირადი საკითხებით. ეს არის უფრო სტრესული მდგომარეობა, რომელსაც იწვევს სიყვარული. სიყვარული იწვევს უფრო ინტიმური საკითხები, ემოციებთან არის დაკავშირებული. ეს არის 5-იანის კვერთხები. 5-იანის კვერთხები არის კონფლიქტური, ცოტა ისეთი ნერვოზული სიტუაცია, ამიტომ აქაც ქანქარების როლი ჩანს ამ სიტუაციაშიც, ენერგეტიკული ქანქარები, უკვე ამის მერე ძალიან ხშირად ვილაპარაკებთ ენერგეტიკულ ქანქარებზე. ეგრეთ წოდებულ დემონებზე და ძალიან მნიშვნელოვანია სხვადასხვა კანკარების გათვალისწინება ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში. აქ ნუ მოექცევით ენერგეტიკული კანკარების ტყვეობაში. შეამჩნევთ თუ არა ამ სიტუაციას, განდევნეთ ეს თქვენი უარყოფითი ფიქრები თქვენგან. განთავისუფლდით, გადაიყარეთ გონებიდან, ვინაიდან შეიძლება, როგორც ანკეს შეიძლება წამოეგოს თევზი, შეიძლება ისე წამოეგოთ თქვენ აი ამ რაღაცა კანკარას ანკესზე. კანკარას აი ამ მაცდურ რაღაც ენერგო ინფორმაციულ სიხშირეებზე და გათამაშოთ უბრალოდ. გაგათამაშოთ და ეს თქვენ მხოლოდ გაგანერვიულებთ. ეს რაც შეეხება ჯანმრთელობას. შემდეგ დღის ჩანაფიქრი სიტუაცია. დღის ჩანაფიქრი სიტუაცია. ой, ორია მოვიდა ერთად. აი ესე. ჩაიფიქრეთ დღის სიტუაცია. რასაც თქვენ გეგმავთ დღევანდელ დღეს რომ განხორციელდეს, რასაც თქვენ გეგმავთ. როგორ იქნება, როგორ იქნებით, როგორ წარიმართება ეს საქმე და ასე შემდეგ. დავიწყოთ აქედან. დღის სიტუაცია, შეხვედრა, საქმიანი შეხვედრა, ორი ადამიანი შეხვედრა, ვიღაცასთან გეგმავთ საუბარს. ვიღაცასთან გეგმავთ რაღაც ისეთ ფულის საკითხზე საუბარს. ეს უფრო საქმიანი შეხვედრა არის. აბა ვნახოთ როგორ წარიმართება ეს შეხვედრა. აქ ჩანს ქალბატონი. ქალბატონი რომელიც ცდილობს რომ თავისი ინტერესებით წაიყვანოს აი ეს საკითხი. თქვენ უკვე გეცოდინებათ ეს და ну, მოემზადებით ყოველ შემთხვევაში, მოემზადებით როგორც დახვდეთ ამ სიტუაციას. შემდეგი. სიტუაცია 6-იანის კვერთხები. 6-იანის კვერთხები აქ ჩანს გზა, ენერგია და რაღაცას აპირებთ. აქაც სავარაუდოდ არის წინა პლანზე წამოწეული საქმე, ფული, რაღაცა პრობლემა. ნახოთ აბა როგორ განვითარდება დღის განმავლობაში დღის სიტუაციაზე საუბრობთ. აქაც ჩანს ჰარმონიზირებულად განვითარდება, მშვიდობიანად განვითარდება ეს სიტუაცია, ეს გზა. ისე რომ აი ამ შემთხვევაში დღის სიტუაცია მშვიდობიანად განვითარდება. შემდეგ
აქაც შეხვედრა ჩანს, აქაც დიალოგი ჩანს ორი ადამიანის, აქაც ფინანსურ საკითხებზეა საუბარი. ნახოთ, როგორ განვითარდება, როგორ ხედავს კარტი ამ თემას. მშვიდობიანად, არის დაკავშირებული გზასთან, მონეტებთან, ნუ რაღაც სასწაულია, ესე იგი, როცა ვშლი პირად საკითხებზე ამოდის გულები, პარტნიორები, მამაკაცი, ქალი და როცა ვსაუბრობ კარიერაზე, ფულზე და რაღაცა სიტუაციებზე, ამოდის ფული, საქმე, საუბარი, გზა. შემდეგ. დღის სიტუაცია, ცხრიანის ჯვარი, ცხრიანის კვერთხები. აქშენ სიტუაცია, შეიძლება ეს იყოს კარიერასთან და საქმესთან დაკავშირებით, შეიძლება იყოს პირად საკითხებთან დაკავშირებით. სიტუაცია, სადაც ცოტა ფრთხილად უნდა შეხვიდეთ, ფრთხილად უნდა გაიაროთ, აი ეს რაღაცა დღევანდელი, აი ეს გზა თუ რაღაცა სიტუაცია. სიფრთხილით. შემდეგ. ტუზის კვერთხები, ეს არის ტუზია. კარგად ვიცით ჩვენ ტუზის ენერგეტიკა. ტუზი, ეს არის ტუზი და ნიშნავს მართლაც გამარჯვებას, მართლა ტუზს ნიშნავს, მართლაც მიზნების მიღწევას ნიშნავს. ანუ სიტუაცია, რომელსაც თქვენ გეგმავთ, დღევანდელ დღეს გამოხვალთ გამარჯვებული. თქვენი ინტერესებიდან გამომდინარე წარიმართება აი ეს სიტუაცია, ისე როგორც თქვენ გესიამოვნებთ, ისე როგორც თქვენ გაგეხარდებთ. აი ესეთი იყო. უი, და დამავიწყდა, კიდევ ერთი დაგვრჩა, როგორ გაგვიგრძელდა საუბარი, არ მეკონა ამდენი ხანი თუ ვიღებ არაკეთდი. დღის იღბალი, მე მგონი ყველაზე საინტერესოა, ხო? როგორია დღის იღბალი თქვენთან მიმართებაში? ნახოთ, აბა. დღის იღბალი. ფიქრეთ, დღის იღბალი. როგორია დღე? როგორი იქნება დღევანდელი დღე თქვენთან მიმართებაში? როგორ გაგიმართლებთ? თქვენ თვითონვე მიხვდებით, ზოგჯერ ვგრძნობთ ხოლმე, რომ როგორ დამძიმებული დღეა, რაღაცნაირად, არაფერი არ გამოდის, განწყობაც არ არის რაღაც ისეთი, ხალხით რაღაც გაავებულია, თითქოს ირგვლივ და სწორედ აქ არის ახლა იმაზე საუბარი, როგორი იქნება დღევანდელი დღე. დავიწყოთ აქედან. დღევანდელი დღე თქვენთან მიმართებაში. ძალიან კარგი. დღევანდელი დღე. იქნება რაღაც ღვთისშეწევნა, ღვთისმადლი, ასე ვთქვა, ძალიან პოზიტიური დღე იქნება ზოგადად. შემდეგ. ჰარმონიზირებული დღე იქნება. მშვიდობა, სიწყნარე, სიყვარულიანი დღე იქნება, პოზიტივიანი დღე იქნება. შემდეგ. ხუთიანის კვერთხები, ეს არის ცოტა ისეთი მსუბუქი კონფლიქტური სიტუაცია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დაძლევადი კონფლიქტი, რომელიც არ არის მძიმე საუბარი და მძიმე უსიამოვნება. ეს არის უფრო რაღაცა საუბარი, ეს არის უფრო რაღაცა ლაპარაკი, ეს არის უფრო საქმიანი, ასე ვთქვათ, საქმიანი დღე. ზოგადად მშვიდობიანი. იღბლიანი დღე, როგორც ასეთი, აი ვინც ეს ჩაიფიქრეთ ახლა, უსიამოვნება შეიძლება წამოვიდეს, როგორ გითხრათ, შეიძლება სახელმწიფო სახლიდან, შეიძლება როგორ გითხრათ, აი ძალოვანი პირისგან, შეიძლება მამაკაცისგან წამოვიდეს უსიამოვნება. მოკლედ, ვინც ეს ჩაიფიქრეთ, თქვენს მიმართ ქანქარებს აქვთ შემოტევა დღევანდელ დღეს, ენერგეტიკულ ქანქარას. აი ესეთი რაღაც ენერგოვამპირული რაღაც გამოხტომა იქნება დღევანდელ დღეს მამაკაცის მხრიდან, უფრო მამაკაცი ძალოვანი, რაღაც სტრუქტურის დირექტორი ან ხელმძღვანელი, ან შეიძლება სახელმწიფო სტრუქტურა იყოს, რაღაც ასეთი. თქვენ რო გეცოდინებათ ეს უკვე, რომ შეტევა შეიძლება განხორციელდეს თქვენზე ქანქარების ენერგოინფორმაციული ველის, ასე ვთქვათ, შეტევა თქვენზე, თქვენ უკვე იქნებით ფრთხილად და ფრთხილად, ნუ როგორ გაერიდოთ, არაყვეთ, არ მიიღოთ მონაწილეობა აი ამ კონფლიქტში თუ აი ამ რაღაც მასში, აქტივობაში, ენერგეტიკულ აქტივობაში. შემდეგ, დღევანდელი დღე. სამიანის კვერთხები.
სამიანის კვერთხები ჩანს აქ, დღევანდელი დღე იქნება ძალიან ენერგეტიკული, ძალიან რწმენით სავსე, იმედიანი და ძალიან მიზნებიანი. მიზანს დასახავთ, მიზნების მიღწევაც ჩანს, ხალისიანი დღე ჩანს, თქვენი პოზიტივიანი და ოპტიმიზმი, აი რაც მთავარია, ოპტიმიზმიანი ჩახართ თქვენ დღევანდელ დღეს. ზოგადად კარგია, ერთადერთი არის ეს, სადაც თქვენ უკვე გაფრთხილებული ხართ, როგორ მოიქცეთ, როგორც ჯავშანი. ამ შემთხვევაში თქვენთვის არის ჯავშანი ის, რომ შეინარჩუნოთ სიმშვიდე, გაატაროთ აი ეს შემოტევები, ენერგეტიკული ქანქარების შემოტევები და არაყვეთ მას. არაყვეთ, იმიტომ რომ ის შემოდის თქვენ ცხოვრებაში დღევანდელ დღეს, რომ რაღაცა ენერგიები წაგგლიჯოთ, რომ რაღაცა ცდუნებაში ჩაგაგდოთ, რომ რაღაცა ზემოქმედება მოახდინოს თქვენზე. ფრთხილად იყავით, მორჩა, მეტი არაფერი. აი ესეთნაირად იქნება დღევანდელი დღე თქვენთან მიმართებაში. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, შემოკარგებო. თქვენთვის გაიშალა კლასიკური კარტი. მე მგონი დაინახეთ, როგორი მშვენიერი ინფორმაცია მოდის და ასეთი კარტითაც შეიძლება ინფორმაციის მიღება მშვენიერად კარგად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება. ვისაუბრეთ 26 წუთი ვარ თქვენთან ერთად. ვისაუბრეთ დღევანდელი დღის მოსაოდნელ უსიამოვნებებზე, მოსაოდნელ მხიარულებაზე, მოსაოდნელ წარმატებაზე და ასე შემდეგ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება. ეს მადლიერება აუცილებელია სამყაროს მიმართ, ტაროს მიმართ, ჩემს მიმართაც, რა თქმა უნდა, ცუდი არ იქნება. მოტივაცია მექნება ყოველდღურად თქვენთვის გავშალო ტარო და მოგაწოდოთ ასეთი ინფორმაცია. და რა თქმა უნდა, ეს მადლიერება აუცილებელია ტაროს არხის წარმატებისთვისაც. რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო ან კარტი. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენსავე ჩართულობით, თქვენი მონაწილეობით, ანუ სხვანაირად როგორ. ჩემთან ასე ხდება. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ და რომ მისმინეთ. მინდა გისურვოთ გულწრფელი მადლობა გითხრათ და მინდა გისურვოთ წარმატება, მშვიდობიანი დღეები ქონოდეთ, მშვიდობიანი დღე ქონოდეთ და წარმატებული დღე ქონოდეთ და ბედნიერი მომავალი და ბედნიერი დღე ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.